მოგესალმება თილო ბერეშვილის ღამის შოუ. მონოლოგს დავიწყებ ძალიან უცნაური თემით. ესე იგი, ოცნებას უნდა რომ ისევ დაამტკიცოს რუსული კანონი. აი, რომელ კანონზე იცით საუბარი? აი, ოცნება რომ არაფერ შუაში იყო და ყველაშულმა და ხუნდაძემ რომ შემოიტანა პარლამენტში და ახალგაზრდობამ რომ თავზე გადაახია შარშან. გახსოვთე? გახსოვთე? არა. არა. უფრო სწორად რომ თქვა, იდეაში ოცნებამ რომ შემოიტანა, მაგრამ ყველაშულს და ხუნდაძეს რომ დაავალეს თავზე გადაეხიათ. აი, სწორედ ეს კანონი შემოაქვს ახლა ოცნებას თავიდან მოგება. გუშინ ამ კანონის საწინააღმდეგო კიდევ ერთი აქცია გამართა და ამჯერად უკვე გადარჩნენ ხუნდაძე და ყველაშვილი, რასაც ვერ ვიტყვით მდინარაძეზე და კობახიძეზე. ვერ ვიტყვით. ეუბნებით, ესე იგი, ეს მუხლები რომ ამტკივდება, აი ეს მუხლები, ან ცუდი ამინდები, ან რუსულ კანონს იღებენ და გავიტანჯო. გავიტანჯო. კიდევ ერთი საინტერესო კანონზე გავამახვილებ თქვენს ყურადღებას. მოკლედ, ძალიან უცნაური ხერხები ცდილობს ოცნება არჩევნების მოგებას რა. ესე იგი, საქართველოს ჩვენ მოსახლეობას გვაჯერებენ იმაში, რომ ჩვენი ქვეყნის მთავარი პრობლემა არის სექსუალური უმცირესობის პროპაგანდის აკრძალვა. რა ვიცი, მე დამაინტერესა და სხვათაშორის ბებიაჩემს რო ვკითხე. იცით რა მითხრა? მე და ერთი მთავრობა ვანახა უმრავლესობაზე რო ფიქრობდეს შვილო. თან გვეუბნებია რომ კონსტიტუციური უმრავლესობი თუ არ მოგვიყვანთ მთავრობაში ამ კანონს ვერ მივიღებთო. მოდი აბა ასე ვცადოთ, აი ესეთი იდეა მაქვს რა. ხელისუფლებაში მოვიდეს კოალიციური მთავრობა. ნახეთ? თქვენ ამასობაში მიდიხართ ოპოზიციაში და იქიდან იცავთ საკუთარ თავებს. თავებს. მოკლედ, უმრავლესობამ გადაწყვიტა სექსუალური უმცირესობის წინააღმდეგ მიიღოს კანონი და ოპოზიციამ მკითხა, ბიჭო, თქვენ მართლა უმრავლესობა ხო არ გონიათ თავი? გადავიდეთ კიდევ ერთ უცნაურ კანონ პროექტზე. თუ გახსოვთ, პარლამენტში 2020-ში მიიღეს კანონი გენდერული კვოტირების შესახებ, რომ ესე იგი, პარლამენტში და საკრებულოებში, საარჩევნო სიებში ყოველი მეოთხე ქალი უნდა ყოფილიყო. ხო და ახლა აი ამ კანონის გაუქმება უნდათ. ო, ეს არ არის მეგობრებო კაი ამბავი რა. აი ეს საქმე ასე არ უნდა დარჩეს. უნდა იყვიროთ ამაზე ქალებო. ხო იყვირებთ? კი ბატონო. იყვიროს ხმა და ვიყვირებ მეც. კი, იყვიროს ხმა. ვიყვირებ მეც. ოპოზიცია ამბობს ხელისუფლებას უნდა რომ ქალები ამოიღონ საარჩევნო სიებიდან და ბობოლა ფულის ტომარა ბიზნესმენები ჩასვან. არა, ხედავთ ესე იგი რა დრო მოვიდა, ა? ხედავთ. ესე იგი, ადრე კაცი რო ვიჯდა სკამზე და დაინახავდა ქალს, ადგებოდა და ადგილს დაუთმობდა. ახლა სკამზე დამჯდარ ქალს აგდებენ და ფულის ტომარა სვამენ იქ. აი რა უბედურე რა ხარ. მე მგონი ქალები იყვირებენ ამაზე. ხო იყვირებთ ქალები? კი ბატონო. იყვიროს ხმა და ვიყვირებ მეც. კი, იყვიროს ხმა. ვიყვირებ მეც. მეგობრებო, აგერ ჩემგან აიღეთ მაგალითი კაცო. ნახეთ რა მაგარი კვოტირება მაქვს გადაცემაში. 50-50-ზე მე და თეო. ერთი ქალი, ერთი კაცი. მარტივია ცოტა. ემიგრანტებისათვის დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნაზე ოცნება მოარი თქვა. ოღონდ ნუ არ იმიტომ კი არ თქვეს რომ საქართველოს სოციალური და ეკონომიკური სიტყვჭირის გამო დატოვეს ხალხმა და ხმას არ მისცემს თავრობას. არა მეგობრებო, უბნებს იმიტომ არ ხსნიან რომ იმიტომ რომ არა, ვერანაირი ამას მე ვერ გავაპრავებ ძალიან დიდი ბოგიში. ძალიან დიდი ბოგიში, მაგრამ ლიმიტებიც არსებობს. ღარიბაშვილს კორუფციაში ადანაშაულებენ, თვითონ ღარიბამ განაცხადა, ესე იგი, მამაჩემს ყოველთვის ჰქონდა ლეგალური ბიზნესი და გისმაძლებდა მე ფულს. დიდი ფულს აძლევდა დღეში კვების ფულად და ნუ მე რო გაიზარდა 7 ლარს. ხო, კაცი, პრემიერ-მინისტრი იყო და ხა 5 ლარი რას ეყოფოდა გამაგებინეთ. აი, ცოტა ხონა დაფიქრდეთ. გაიზარდა კაცი, გაიზარდა თანხა. ოპოზიცია ადანაშაულებს ღარიბაშვილს, საიდან ჩაირიცხა ამდენი ფული დეკლარაციაში? კლინ. აჰა, კიდეო. აი ესე ყოველ წამს. ისე რა უცნაური მამაყოს ღარიბაშვილს ხალხო რა. ძალიან უცნაური კაცია. სანამ შვილი არ გახდა პრემიერი, ბიზნესში კი არ უმართლებდა კაცს. ა ბედი ხო გინდა რა? შეიძლება იკაცო, მამაშენი თუ გაძლევთ ამდენ ფულს, ბიზნეს მადლობას რატო უხდით? გამაგებინე. ანუ მამაშენი გაძლევდა ამდენ ხანს ამდენ ფულს? ანუ
ბიძინა მართლა გიყვარდა? ისე მამამისსაც გამკვირეულა რა. ბიჭო, შვილი რომ 24 საათი ეკრანზე ჩანს და ამაში შენი ხდი ფულს. ბიჭო, მთავრობაში ყავდა თუ ბასტიბუბუში? გადასარევი და გავრცელდა ინფორმაცია, რომ დასანქცირების შიშით ბიძინას ფული ბრაზილიაში გადააქვსო. ხო და შეიძლება ზღვით გადააქვს, იცით? იმიტომ რომ გიგანტური ხეები ხო შემოიტანა ზღვით. და ახლა გიგანტური ფული გააქვს ზღვით. ესა ბიძინა თუ მართლა ბრაზილიაში წავიდა, თქვენ მერე ნახეთ ბრაზილიელების სიხარული. არა, წარმოვიდგინეთ, ბრაზილიის მთავარი მოედნიდა რომ გაისმება ასეთი ხმები. სინაი, სინაი, ჯინეირუ, გრაჩეს პარა ტოდას ე ფამილიას. ანუ დაუპიპინეთ, დაუპიპინეთ, უფასო ფული ყველა ოჯახს. ფული კაცო. ბათუმის ბულვარში 140,000 ლარი დაიხარჯა მეგობრებო და აბა თუ მიხვდებით რაში? აი რაში? მაგრამ ვერ მიხვდებით და გეტყვით. 140,000 ლარი დაიხარჯა მეგობრებო ტვალეტის აშენებაში. 140,000 ლარი. რა გიცხრათ, ესე იგი მოკლედ რომ გაივლით ბათუმის ბულვარში და დაინახავთ ამ ტვალეტს და წარმოიდგენთ რომ ეს შენობა 140,000 ლარი დაჭდა, ვაიმე, რა გიცხრათ, იმდეს იცინათ რომ შეიძლება ტვალეტში შესვლაც კი ვეღარ მოასწროთ მერე. ესე რაში ხარჯავთ ამდენ ფულს მოგამაგიჟეთ? 140,000-იან ტვალეტს აშენებთ სანაპიროზე. სადაც ტურისტი იყიდის სამლარია ლუც, ჩავა ზღვაში, ამოვა უფასოდ და დამთავრდა შენი ტუალეტის შემოსავალი. აღარა. კვლევების თანახმად, 5 წელიწადში ხელოვნური ინტელექტი სამუშაო ადგილების 40%-ს დაიკავებს. მაგრამ ჩვენ რა გვაქვს ახლა ვითხარი სანერვიულო? აი, რომელი ხელოვნური ინტელექტი გაგვიჩერდება აქ? მე გეტყვით რა მოხდება. ან სამ დღეში გავალოთებთ, ან დაკრავს ფეხს და ჩერეს მექსიკით გაიქცევ ამერიკაში. თან ასე. კონკრეტ ამერიკაში და იაპონიაში ხელოვნური ინტელექტი უკვე ემსახურება ხალხს. სხვათა შორის ერთ-ერთ კომპანიაში ხელოვნური ინტელექტი დირექტორადაც კი დანიშნეს. ხო და ალბათ ვიღაცა ყავდა ახლობელი მინისტრი ხელოვნური ინტელექტი, თორე დირექტორად რანაირად? აი რანაირად. ნეპოტიზმი იქაც. უცხოურ მაღაზიებსა და სუპერმარკეტებშიც აქტიურად იყენებენ სხვადასხვა ხელოვნური ინტელექტს. ნუ აქ მაღაზიშიც არ გაგვიმართლა მეგობრებო რა. აი რომელი ხელოვნური ინტელექტი გაგირჩევდება ახლა აქ 48 საათი 500 ლარად სალაროსთან? მოლარე ოპერატორიც რომ შენ ხარ და თან დამლაგებელიც. არა, ხო გეტყვი. კაცო, მე ხელოვნური ინტელექტი ვარ, ძმაო, ბუნებრივი კი არ ვარ. ჩემი აზრით, საერთოდ არღის ხელოვნურ ინტელექტთან ხუმრობა იცოდეთ რა. ხელოვნური ეძახე და ელექტრონული არჩევნები რომ მოდის, ეგეც არ დაგავიწყდეთ ხალხო. და ამ თავრობის ბუნებრივ ინტელექტს თუ გავითვალისწინებთ, დიდი შანსია რომ უბრალოდ კომპიუტერმა მოიგოს ეს. ახლა მეგობრებო, წარმოგიდგენთ ცოტნე კორტნელის ლექსებს. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო, დღეს ისე პოეზიის 5 წუთი გვაქვს, ნუ სტანდარტულად ესეა, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში შეიძლება 6-ით გამოგვივიდეს. ან პოეზიის რამდენ წუთსაც დაგვითმობენ, იმდენი იყოს ჩემო, გაგო, პოეზიის რამდენ წუთსაც დაგვითმობენ წუთი თუ როგორც არის, ხო მე წაგიკითხავთ ახლა. აქ ხო რაღაცები, ხო ეს, აა ეს ციგნი საჩამიდი, ამას ვეძებდი ზუსტად. აი აქამდე, ხო. მოგლეთ მე რაღაცები მოგიმზადეთ ახლა, ისეთი ცხელი, რა ვიცი, აქტუალური და დღეს რაც გვაწუხებს და რაც ზოგადად, მოგლეთ მოგიმზადეთ ლექსები, არ გეგონოთ ლექსენი, ესე შეიძლება რა. ქვეყნის ზოგადად ქვეყანას ისევ დაეტყო დაღლა ლამის ჩვენი თვე გავწყვიტო წელში ევროპისკენ კი მივდივართ, მაგრამ ისევ რუსული კანონით ხელში. აი ესეთი, ხო. აი ეს ცოტა მთავრობასაც ახლა. ამ თავრობის ჰობია ეროვნულოფობია. ხო, ხო, გავაგრძელოთ კიდევ. ხო, აი რა, მე მაინც მგონია წინა საარჩევნო კლესობა, უმცირესობას რომ ებძვის ჩვენი უმრავლესობა.
რაღაც ესეთი. ხო, აი კიდე სკოტირებაზე ქალების ამბავზე მოკლედ და რაღაც. ხო, აი არ შეცვალოთ პარლამენტში გენდერული კვოტირება, ქალი თუ გავანაწყენეთ, ყველას დედა გვეტირება. ხო, რაღაც ესეთი. ხო, ხო, აი კიდე ესეთი. აი რო ვუყურებ ამ ქვეყანას, რა ჯანდაბა გადაარჩენს, ხელფასები ხალხს კი არა, პრემიერსაც მამა არჩენს. ხო, აი რაღაც ისეთი. აი ცოტა შეგონებითიც რაღაც ისეთი. თქვენ რო იჯიბავთ, ჩვენს გვინდა ფარა, მაგრამ ვის უხსნი, ვის უხსნი მარა. ხო, აი ეს ხელოვნურ რაღაც სამეცნიერო ცოტა რაღაც იქითკენაც წავედით ამ ხელოვნურ ინტელექტს. აი ქვეყანაში ინტელექტი უკვე არის შიშველი, ბუნებრივი თუ არ გშველის, ხელოვნური გვიშველის. რაღაც ისეთ ხო. ხო, აი ეს კიდევ ინტელექტს ერთ-ერთ ბრიტანულ გამოცემაზე დაყრდნობით. აი ეს შემიძლია ვთქვა. ხო, საჩხერელი ბიჭი არის ჭორვილაში გაზრდილია, საქართველოს ინელებს და ახლა უწევს ბრაზილია. რაღაც ისეთ ხო. ცოტა ევროპის თემასაც შევეხოთ ახლა, რაღაც ის გავედით და მიხარია ძალიან გილოცავს და აი ეს ევროპის თემაზე მოკლედ. ევროპაში ყოფნა უნდა ხოცია თუ ნაცია, ყველა ამბობს მე შევძელი ევროინტეგრაცია, ის რუსეთის ჯაშუშია, ის ევროპის კაცია, ასე მიდის წყნარად მშვიდად ქვეყნის დეგრადაცია, რა კოჰაბიტაცია და რა ცივილიზაცია, ჩვენთან მხოლოდ ერთი არის სიძულვილიზაცია. ხო, 150,000 აშენებულ ტუალეტზე ცოტა ეს ბულვარზე რო ააშენეს, თუ ბულვარში ეს ბათუმში, ხო. ასე ძვირი რო გვიჯდება, ამიტომ ცხოვრობ ტუალეტში. ტუალეტია ბულვარში თუ ბულვარია ტუალეტში? აი ესე ვიგივე თემაზე. ხო, 140,000-იც კი დახარჯეს, ისე უყვართ ბიუჯეტის მოჭმა. ადამიანს რაც არა უნდა გიჭირდეს, როგორ გინდა იმ ტუალეტში შეხვიდე ადამიანი. ხო, აი რაღაცა ესეთი ბოლოსკენ მოდი გავიდეთ ახლა ზოგადი ცოტა ისეთი. აი ეს ეროვნული რა რო იტყვიან, აი სიდუხჭირე ვერას გვაკლებს ჩვენ ასეთი ერი ვარ, შინძლიერი გარეთ მხტალი ღვინის დიდი მსმელი ვარ, გვიხარია მერე ვიწყენთ არსად რომ არ წერი ვარ, გავაღმერთებთ მერე მოუკლავ ჩვენ ხომ აინც ბევნი ვარ, ერთი რამე არ გეშლება ერი ვარ თუ ბერი ვარ, სულ რომ პატრონი გვეტიროს მაინც ბოლოს ღერი ვარ. და ჰარი ჰარალე დელია ჩვენ საყვალები მოგლეთ. აა დავასრულეთ პოეზია, ახლა გვინდა ცოტა ფია. ნელ-ნელა ხელოვნური ინტელექტის ეპოქაში შევდივართ და მოდით ახლა მოусმინოთ ქართულ ხელოვნურ ინტელექტს. ხელოვნური ინტელექტს მეძახი, არადამეც ხენაირი ვარ. აწევით ქეიფობ თქვენსავით, გასატირალშიც კი ვტირი ვარ. მერე რა თუ სული არ ამავს, პროცესორით ხომ ქართველი ვარ. იჯდები ლუდზე და კეთალზე, სუფრასთან მოლხენაც დამჩემდა. ისტორიას ყვევი მცხეთაზე, მღერდები თუ ვინმე ამღერდა. დაპასუხს ვერ ვაგებ ჩემ თავზე, ფრაზე თუ პროგრამამ დაჭედა. მე თქვენზე ზრუნვით ვარ გართული, მუშაობას თუ კი დამასმი. 220 ვოლტზე ვარ ჩართული, პროგრამულად შემქმნეს მამაცი. მე ინტელექტი ვარ ქართული, მიჩიერი და ზარმაცი. არ ვითხოვ არაფერს ისეთებს, ჩემგან ვალები რომ დაგირჩეთ. იქენით პატარა სიკეთე, დედა პლატა რომ გადამირჩეს. სულ მიმატოვებთ მომხედეთ, ხანდახან დამტენი შამირჩეთ. ხარით რადულან ზღავთ ერთმანეთს, ასე ხომ სულ გადავშენდები. სამშობლოს მივხედოთ ერთადერთს, ქვეყანას ჩვენ ერთად ვჭირდებით. მტრობა არ გვიხდება ქართველებს, რომოდი ვარ და მე ვხვდები. ქართველნო შენებას შემუდგეთ,
დანგრევა ჩვენ ძვირად დაგვიჭდა სუყველას რომ ჩვენი შეშურდეს მესამი სურვილი გამიჩნდა მე მგონი ყოვილად ვაჩმახე ელემენტები დამიჩნდა მის სულად ნახვა ასევე შეგიძლიათ C-Night Show-ს YouTube გვერდზე და ახლა ჩვენს გადაცემაში მეგობრებო სტუმრის დროა თავთ მიესალმოთ პარტია ლელოს ერთ-ერთი ლიდერი ანა ნაცლიშვილი. შვენერად გამოიყურებით. მადლობა. როგორ ხართ ანა? შვენივრად თავად როგორ ხართ? Ну, კარგად. Ано, თქვენ რომ შვენივრად ხართ, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი პარტიაშიც შვენივრად და კარგად არიან, ხო, ასია? კი, კი, პარტიაც ძალიან შვენივრად არის. Ага, ამასაც გეუბნებით, იცით, იმიტომ რომ როგორც წესი თუ პარტიის ლიდერები კარგად არ არიან, მიდიან პარტიიდან და რაღაცა ახალ პარტიებს აკეთებენ. პრინციპი რა ახალ პარტიებს კაცო, ახალს. ახალს გასაგებია. ჩვენ ეგ არ გვემუქრება. არა ხო? ჩვენ კარგად ვართ, მყარად ვართ. იცი რა არის? პარტიის ლიდერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხა გეჭორავები ხაზარაძეზე თუ გინდა. და მიდი. ოღონდ თუ ჭორაობა, ჭორაობა. კი. გარეგნულად კი რბილი ჩანს იმერელია მაინც და ისეთი, მაგრამ ეგ არის თხის რქა. ჩემნაირად. ამიტომ, ხო იცი, ილო, თხის რქა თუ რაიმე მიზანს დაისახავს, ვერაფერი გზიდან ვერ გადაახვევინებს. აი ესე. დამავიწყდა მეთქვე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ. აბა. მეც იმერელი ვარ და თხის რქა. რა სლავ. ხისკა ხისკასთან დღეს შესაბამისად ჩვენ ძალიან ისეთი შეკავშირებული ჯიუტი ლიდერების გუნდი ვართ და შვენიერი მივიწევთ ბიზნესკენ ჯიუტად. აბარა, ჩვენ რქებს ვერავინ ვერ მოგვიხრეს. აბარა. ესეა. აბარა. არა, ხისკების ფოტოშოპის მე რამდენი ხანია ამ შოუში ვამბობ იმას, რომ დროა, რომ რაღაცნაირად ჩამოყალიბდეთ, რაღაცა შევცვალოთ ამ ქვეყანაში და პარტიები იყვნენ ზოდიაქოების ნიშნებით. მაგალითად იყოს თხისქების პარტია, მერცხულების პარტია და ასე შემდეგ. და თუ პოლარიზება ამ გამკუთხით იყოს ეს პოლარიზება, კაცო, არ შეიძლება. მთავარი კითხვა მინდა დაგისვათ ერთ-ერთი. ანა, რა სერჩით ხარი ბაშოს? რა სერჩით ამ კაცს? ნუ გამარჯვე. რატო არ შეიძლება ბიზინა ივანიშვილის ყოფილი ოფიციანტი იყოს დღეს მილიონერი? მაგალითად მე სადრე მიმტანი ვიყავი, მართალი მილიონერი არა ვარ, მაგრამ აი რა სერჩი. ხო, შენ ეტყობა რაღაცა არიყავი კარგი მიმტანი და იმიტომ ვერ გახდი მილიონერი. ხარ. იცი რა არის, ილო, კი არაფერს არ ვერჩი, მაგრამ ჩვენი იდეა, ლელოს იდეა მოიპარა. რას ლაპარაკობთ? ოღონდ როგორც იმერეთში იტყვიან, უკუღმა გააკეთა. ეხლა ლელოს იდეა რა არის? აბა. ლელოს იდეა არის და კონკრეტული გეგმა, რომ ამ ქვეყანაში ყველა პენსიონერს პენსია უნდა ჰქონდეს 1000 ლარი მინიმუმ. და ღარიბაშვილმა თქვა, რომ მე უკვე გავაკეთეო. მეო მილიონერი გავხადე პენსიონერები ამ ქვეყანაშიო და რომ კითხეთ, სად არის ეს მილიონერი პენსიონერი, მამამისზე მიბუჭა. აა. ამიტომ იდეის ქურდობისთვის, მაგრამ უფრო მძიმე ამბისთვის, იმის უკუხ მაგან ხორციელებისთვის ჩვენ მას ვერჩით, რა თქმა უნდა და ო. მიუღებლად მიგვაჩნია ასეთი რამ. არ შე, ანუ ვერ დაალაგდებით? არა, დაალაგება. დაალაგება. კარგი. ისე, ну, დიდი ამბები, ამ დიდ ამბებს აუცილებლად ჩვენ გზადაგზა შევეხებით, მაგრამ ზოგადად მაინტერესებს აქციებზე. დადიხართ ხოლმე. ხა თქვენი სიტყვები ჩვენ მოსმენელი გვაქვს აქციებზე, მაგრამ ზოგს არ უყვარს დადიხართ ამ ხშირად. დავდივარ აქციებზე. სხვა შორის იშვიათად ვარ ტრიბუნაზე. ხო. ხალხთან ახლოს უფრო მიყვარს ყოფნა, იმიტომ რომ იქ უფრო გრძნობ რეალურ მუხტს და როგორ გითხრა რომ მიყვარს აქციებზე სიარული თქო, მოგატყუბებ. ხო. მე მიყვარს უფრო სწორი რეფორმების დაგეგმვა და განხორციელება, მაგრამ იქამდე რომ მივიდეთ, რამდენი აქციაც იქნება საჭირო, იმდენ აქციაზე წავალ. ნაი, ასე, დაიო. ახლა შემიძლია მოგიყვა ერთი საინტერესო ისეთი პიკანტური ისტორია მარტის აქციებიდან. ჩვენ თავარ არხზე გიჟდებით პიკანტურ ისტორიებზე, ასე რომ დაკაჭეთ. მოგეთ ესეთი ამბავი. დაკაჭეთ.
მიიღეს ეს რუსული კანონი და ну ай ძალიან ძიმემ მდგომარეობა პარლამენტში გვცემენ, ну ჩვენც არ ვნებდებით, ჩხუბობთ და გარეთ უკვე ხალხია მობილიზებული, პარლამენტში არის ძალიან დაძაბული და ძიმემ მდგომარეობა და გავიგეთ რომ უკვე გარეთ დაიწყეს გაზის გაშვება და გვინდა რომ პარლამენტის თავმჯდომარეს თვალებს ჩავხედოთ და უთხრათ რომ ну რასაკეთებ ხა გაზი გაუშვი ბავშვებით გარან გარეთ და სად არის პარლამენტის თავმჯდომარე? დაი არ არის ოთახში. შეიმალა საფხანს და ну მოკლედ ეძებთ და ვერ ვიპოვეთ და ну ახლა აღარაფერი აღარ ხდება პარლამენტა ყველა გაიკრიფა, გაიმალა. და ჩვენ თქვით რომ ну ახლა აღარაფერი აღარ ხდება პარლამენტში რაც შეგვეძლო ვიბრძოლეთ და ახლა გავიდეთ ხალხთან და გავიდეთ და მე და ჩემი მეგობარი და თანაგუნდელი ლანა გალდავა ვიცმევთ რომ გავიდეთ გარეთ, ანუ ცოტა გრილა ავედით რომ დასაცმელი ჩავიცოთ და უცებ ჩანთაში ეძებს რაღაცას. ხო და ვფიქრობ რომ ალბათ აირწინახს ეძებს, იმიტომ რომ ძალიან წინდახედული ადამიანია და მობილიზებული და ვფიქრობ რომ ალბათ აირწინახი უნდა ამოიღოს. ახლა რა უნდა ამოიღოს გაზგაშვებულ აქციაზე რომ ჩადიხართ ხალხი. და მოიწო ლანა წითელი პომადა, სარკე და თავი მოიწეს რიგა და მეკითხები ლანა რასაკეთე? ქალ ყოველთვის კარგად უნდა გამოიყურება. აბარა. აბარა. ჩამედით ესე აქ. ეგ ვინ არის ზოდიაქოცი? აი ჩვენი ქალბატონი, რომელიც შუა გაზის გაშვების დროს იწეს იგერ თავს. იცი რა, არის ესეთი უნივერსალური ზოდიაქო. აი ეგ იქნება ეს. ქალი. აბარა. ქალი. ყოველთვის. ისე სხვათაშორის აი ეს ფრაზა ეხა რომელიც თქვენ თვით აუცილებლად ისტორიაში უნდა შევიდეს რა და კარგად აღწერს ბოლო რა ვიცი რამდენი ხნის ეპოქა საქართველოსში რომ ვითომ არაფერი ისე რომ ყובה პოლიტიკოსი პარლამენტარი აქ რომ ну რიგითი დღეა პარლამენტში ჩვენ გვცემენ ჩვენც არ ნერდებით და ხო ну აი აა წარმოუდგენელი რამე მე არ ვიცი აქ რამე შეიძლება თუ არა როდესმე ისე ამ რუსულ კანონზე ეხა ისე რომ შემოატრიალეს და ადრე რო იყო ფილმები ხო გახსოვთ ნათლი მამა 1 ნათლი მამა 2 აი ეგრე არის ესე რუსული კანონი 1 იყო ხო რუსული კანონი 2-ია გააკანონეთ ამ მეორე მცდელობას იცი რა არის ქართულ ხალხურ ზღაპრებში ხომ არის ასეთი სიბრძნე რომ აი ამ დევს ცხრათავიან დევს ერთ თავი მოეჭრება მეორე ამოდის მეორე მოეჭრება მესამე ამოდის მაგრამ საბოლოო ჯამში პრობლემა არის დევში და არა თავებში ამიტომ სანამ რუსული ხელისუფლება დარჩება ხან ერთ კანონს მოიფიქრებს ხან მეორეს ხან რაღაც სხვას მოიფიქრებს არ უჭირთ. ამიტომ თვითონ რუსული ხელისუფლება არის შესაძლებელი და ეს არის ახლა ამოცანა. ისე ეს აქციები ხშირად მნიშვნელოვანია ყოველ შემთხვევაში, რომ დაემსგავსა რაღაცა დამოკიდებულებას იწვევს მოკლედ რა, რაღაცა ნარკოტიქსის პარალელს ავლებენ ხოლმე და როგორ შეიძლება რომ ამ აქციებს გადავეჩიოთ? აი რა არის გამოსავალი? მიზეზი ახლა რა მოგცე? იცი რა არის? აქცია არის ძალიან კარგი რამ. უბრალოდ ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ძირითადად გვიწევს შევაჩეროთ ნგრევა და ამიტომ ამ ტიპის აქციები გვიწევს, თორე აქცია ძალიან კარგი რამე არის, შეიძლება რაღაც ძამნიშოვანი იდეა დაძრა და მთავრობას მიახვედრო, რომ რაღაც რეფორმაა გასატარებელი, ან რამე რეფორმა უფრო სწრაფად არის გასატარებელი, ან რაღაც სოლიდარობა დააფიქსირო, ხო? ამიტომ მე მგონი რომ მთავარია რომ ყავდეს ხელისუფლება რომელსაც ხალხის ხმის გაგონება ენდომება და არ შეაშინებს მისგან განსხვავებული აზრი. გეთანხმები და თავი კონდეს კიდე. და არ გადათხაროს რუსთაველი მაგალითად. კი ბატონო. ლელოზე ჩვენ ერთი ორი სიტყვით ვისაუბრეთ, მაგრამ როგორც ვიცი, რაღაცა ბევრი იდეები გაქვთ, ახლა ბოლო არჩევნების წელია და მაინც რომ გაანდოთ ჩვენს მაყურებლებს, რას გეგმავთ, როგორ გეგმავთ და რას აპირებთ ამ წელიწადში? ო გითხარი უკვე ამ 1000 ლარიან პენსიაზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის დასაქმება, სანამ პენსიაზე გავალთ, ახლა ეს 1000 ლარიან პენსია დოულათი უნდა შეიქმნას ქვეყანაში, ინვესტიციები კორუფციასთან ბრძოლა და ამიტომ გვჭირდება სამუშაო ადგილებიც. ჩვენ გეგმავთ 200000 სამუშაო ადგილის შექმნას, ყველა დათვლით ეს არის ის რაოდენობა, რომელიც შეუძლია ამ ქვეყანას, რომელიც ჭირდება ამ ქვეყანას. მათ შორის იმიტომ რომ ადგილზე დარჩენილი მოქალაქეებისთვის შევქმნათ ღირსეული სამუშაო ადგილები, მაგრამ ასევე ემიგრანტების დაბრუნებაც უნდა იყოს ჩვენი ამასავალი წერტილი. ჩვენი და აი ამ ქალთა პოტირებაზე რომ ამბავი ამწდარი ამაზე რას ფიქრობთ ახლა?
ხო, კაცები რომ თვლიან რომ კვოტირება საჭირო არ არის და კაცები რომ წვეთენ რომ ქალებს არ ჭირდება. ხო, თუნდაც დღეს თქვი, ჩემ შოუში მშვენიერი კვოტირება არის. 50% თეო, 50%. ჩემ სახლშიც მშვენიერი კვოტირება. მყავს ვაჟი და გოგონა, ასე რომ ვართ ორი ქალი სახლში და ორი მამაკაცი. გენდერული ბალანსი. გენდერული ბალანსი დაცული გვაქვს, მაგრამ ყველა ასეთი შეგნებული და ასეთი პროგრესული არ არის განსაკუთრებით პოლიტიკაში. ამიტომ კვოტირება არის საჭირო. კვოტირებაზე მახსენდება ხოლმე, ხო დღეს გავიგონეთ პარლამენტშიც ასეთი ბრძნული აზრები, რომ იცი რაო, ჩვენ უკი არავის ვუშლითო, მაგრამ არაინტერესებს ამქალებს ეს პოლიტიკაო, არ უნდათ პოლიტიკაში ყოფნა. ამაზე მახსენდება ხოლმე ერთი, არ ვიტყვი ახლა სახელს დაგვარს, ერთი მამაკაცის მოსაზრება დიდ კონფერენციაზე ვარ, სადაც განიხილებოდა ასევე რატო არ მიდიან ქალები პოლიტიკაში და რა ასირთულებია, რა ბარიერებია და მომიტრიალდეს იქა საუბარი რო აი როგორ ემუქრებიან ქალებს, დალდობის ხორბლები ხდებიან, აშანტაჟებენ პირადი კადრებით, ეკონომიკური უთანასწორობა, ბევრი ფაქტორი ჩამოთვლილია, რა არის ის შუშის ჭერი, რაც ქალს უთანასწორო მდგომარეობაში ამყოფებს, რომ ვერ მიდის პოლიტიკაში და მომიტრიალდეს კაცი და მეუბნება რომ იცი რა, მე ვფიქრობ რომ ქალებს მეტი გამბედაობა გჭირდებათ, თორე კი წახვალთ პოლიტიკაში. გავხედე და ვუყურებ და ეს არის კაცი რომელიც სახელმწიფო დაცვით დადის ველგან და მე მომიწოდებს რომ მეტი გამბედაობა საჭირო იმისთვის რომ პოლიტიკაში შეხვედე. აი ესეთი ამბებია მანდ. ისე სხვათაშორის რო დავფიქრეთ, აი მეორე უკიდურესობაში რო წავიდეთ და უმეტესობა ქალი რო იყოს პარლამენტი, აი ქვეყანა რო იმართებოდეს ქალებისგან, მეც ეგრე ვფიქრობ. ტეტჩერს აქვს ესეთი რამე თქვამი, ბევრ ამაში ვეთანხმები, რომ არ ვეთანხმები ტეტჩერს როგორც პოლიტიკოს, მაგრამ ამ ნაწილში ნამდვილად ვეთანხმები, რომ ქალი, რომელსაც შეუძლია გაუძღოს ოჯახს და ოჯახის საქმეებს თავი დაადგას, მას შეუძლია გაუძღოს სახელმწიფოს, იმიტომ რომ სახელმწიფო ცხდიდი ოჯახია. აი ასე, დაიმახსოვრე. თან კარგად რომასო. ისე რას გეტყვით, იცი, თუ თანასწორობა, ხო, ბოლომდე თანასწორობა იყოს. ახლა მე უხერხულება, რომ მე კითხვებს გისვავთ, თქვენ არა. მე ცოტა ამაღლებულზე ვარ, თქვენ ცოტა დაბლა. მომწერით აქ და დაჩიქით შემაძლო. მოდი, კაცო, აბარა! სადაც თანასწორობა, ჩვენად ბოლომდე თანასწორობა გჭირდება. ეს სანაკეურო რაღაცეები კი არ. აუ, აქ რა кайღობი. აუ, ღეიდან, აქედან. всё, მორჩა დამთავრდა. აქაც კარგი ყოფილა. აუ, შემიერია რა, სიდა გლუსთეო დავინახე, კაცო, რო ისმის მოგუნა არ ხდები და აჰ, кай, აქ სა მოხერხებულიო, სხვა და შეიძლება წყალი. თქვენინებაა. იბაჭა. ასე. ილო, იცი რა არის? მე ვფიქრობ, რომ თანასწორობა რეალურად, ხო? მამაკაცების პრობლემა უფროა ვიდრე ქალების. თანასწორად დრო აღიქვა ქალი და შეძლო რომ თანასწორი ურთიერთობა გქონდეს, უნდა იყოს ძლიერი კაცი და ძლიერ ქალებთან ურთიერთობის პრობლემა აქვთ ხშირად მამაკაცებს. გეთანხმებით ანა, პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის და რაც შეეხება თქვენ კითხვას, მე გამას ასე ვთქვათ ძალიან დიდი ქართველი მომღერლის კომპოზიციით გაგცემთ პასუხს. განა ყველა კაცი კაცია. კი, მაგაში ჩემნაირ კაცის პრობლემა არა. რაც პარლამენტში მოხდი, ილო, მაგაში დავრწმუნდი, რომ ყველა კაცი ნამდვილად არ არის. გეთანხმებით აბსოლუტურად. ილო, ახლა მე კითხვები მაქვს თქვენთან. გისმენთ, გისმენთ. იცი რა, ზოგიერთ სარდავა კონკრეტებს. დიახ. გონია რომ კაც ისევე კარგად შეუძლია წარმოადგინოს ქალი პოლიტიკაში, როგორც ქალს შეუძლია წარმოადგინოს ქალთა ინტერესები. ამიტომ მოდი ახლა ჩვენ ნახოთ ეს ასეა თუ არა. აჰა. ნახოთ? ნახოთ, როგორ ნახოთ ერთი ეგ არის. მე დაგისვამთ კითხვებს და თქვენ მიკითხეთ. კი ბატონო, არ არის პრობლემა, მე სწორედ ამისთვის მოვედი აქ. აა, ილო, როგორ ფიქრობთ? რა ინტერესები და საჭიროებები შეიძლება ჰქონდეთ? დიახ. მე ძუძურ დედებს. ჩვენ მუშაობთ ამ საკითხზე და პროგრამაზე. კაცები მუშაობთ. ესე იგი მე ძუძური დედების მე და ჩემი ორგანიზაცია მე ძუძური დედები. ამაზე აქტიურად. კარგი. ამაზე აქტიურად. არა, გეტყვით. ესე იგი აქტიურად გეტყვით როგორ?
რა ჭირდებათ მეძურ დედა აი არა სხვა შემცვლი კითხავს ოღონ დრო როგორ მიწესოთ რა თანად გომაჭის რა პრობლემებს შეიძლება აწყდებოდნენ დეკრეტული შვებულების საჭიროების მქონე ქალები თავის ამაზეც მუშაობთ მე და ჩემი ორგანიზაცია ხალხთა დეკრეტი, ხალხთა დეკრეტის გზა და მე ვფიქრობ, რომ მეტად უნდა იყოს ეს ფაქტორი გათვალისწინებული სამსახურებში, განსაკუთრებით საჯარო სტრუქტურებში, ასე ვთქვათ, ქალი ბოლომდე ინტეგრირებული უნდა იყოს და მაქსიმალური მხარდაჭერა უნდა ქონდეს და როდესაც ის დეკრეტიდან დაბრუნდება, ზუსტად იგივე პოზიციაზე იყოს და თქვათ არ ჩააჩოჩონ და რაღაც სისტემები არ მოიწონ. ნუ აი ხაც სულ ყოფილი პასუხი არ არის, მაგრამ ჩაგითვლით ამას ცოტათი, ჩაგითვლით. კარგი, როგორ ფიქრობ, ილო? ვისთან უფრო მარტივად გაიხსნება ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალი? ქალ დეპუტატთან თუ კაც დეპუტატთან, რომ თავის გამოცდილება გაუზიაროს და დაანახოს ის გზა, რომელსაც მსხვერპლი გადის სამართალდამცავ ორგანოებამდე, სასამართლოში, შემდეგ რეაბილიტაციის დროს, იმიტომ რომ ამის გააზრება, როცა შენ კანონს წერ, ძალიან მნიშვნელოვანია. იშვიათი გამონაკლისების შემთხვევაში შეიძლება ასეთი მამაკაციც იყოს, ხო? თუ სწორი სოფხედველობა გააჩნია და რაც თავარია პროფესიონალი ადეკვატური ადამიანია, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ არის უამრავი დეტალი, რომელსაც კაცი ვერ გაიგებს და ამიტომ ქალ ბატონთან და ქალთან ბევრად უფრო გულწრფელიც იქნება და უფრო მეტადაც გაიხსნება. ანუ ჯობს რომ ქალები პოლიტიკაში წარმოადგენთ ქალებს. აუცილებლად. ეს არის აუცილებელი პირობა. ჩავა თქვენ ეს ჩააბარებთ. ამიტომ ჩვენ როცა ხელისუფლებაში მოვალთ. აუცილებლად დავაბრუნებთ სწორ კანონებს იმისთვის, რომ ქალების წარმომადგენლობა პოლიტიკაში იყოს ისე როგორც ეს საჭიროა. ცოტა ხანია იკაცები სამზარეულოში წავიდნენ და ჩვენ მივხედავთ პოლიტიკას. სხვათა შორის მე მინდა გამოგიწყდეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ უმეტესი მამაკაცი ანაკეთებს ყაურმას, ჩაკაფულს და ასე შემდეგ, მე რო შევდივარ სამზარეულოში, ისეთ საჭმენებსაც ვაკეთებ, რომელსაც მაგალითად შემიძლია გავაკეთო ძალიან გემრიელი შუბა. გააკეთეთ. ო რა. ბატონო, ვიქნები ცოტა ხანი რატომაც არა. ცოტა ხანი, აი ხო გავცვალეთ როლები, ხო კარგია. ესე შეგვიძლია გავცვალოთ. ქალი დეპუტატი მინდი სამსახურში, გამავაკაცი საყვარელო რამე ხوار გჭირდება, არაფერი. იმძანდით რაღაცა. უი საათი რჩება, საათი რჩება, გამოგეკიდებს და მოგცებთ და ქალ ბატონები წახოთ, მიხედავთ ქვეყანას და ჩვენ კაცები დავრჩებით, ვითომ ძალიან სამუშაოდ ჩვენ, ჩართოთ ფეხბურთს, უყურებთ და მე მაინც ფერი გასმენ. არა, ესე მარტივად არ გამოვა ეს ამბავი. ხოლოს ფეხბურთს ყველა უყურეთ, იმიტომ რომ ძალიან ვამაყობთ ჩვენი ეროვნული ნაკრებით და ამიტომ ეს მარტო კაცების პრივილეგი აღარ არის, რომ ფეხბურთის სიხარული გაიზიაროთ. ჩვენც ძალიან კარგად ვკომაგობთ ჩვენს ბიჭებს. ისე სხვადასხვაგვარად თუ კომაგობაზე ვსაუბრობთ და ფეხბურთის ყურებაზე და თანასწორობაზე, მე მაინტერესებს, როდესაც ფეხბურთის თამაში მიდის, თუ იკრიბებით ხოლმე სამეგობრო გოგონები, ასე ვთქვათ, და ერთობლივად წავიდა მაგალითად ეს ლუდი, ღორის ყურები, ნიბრიანი კრეკერები და წავიდა საქართველოს რამე ერთი ამბავი და მე თუ ჩხუბავთ ხოლმე ერთმანეთში თამაშის ბოლოს, ну, თუ წავალით. იცი რა არის, მე ძალიან ცოტა დრო მაქვს ხოლმე ცხოვრებისთვის და ამიტომ ჩემთვის პრიორიტეტია, რომ ეს დრო გავატარო ჩემს ოჯახში. ამიტომ ოჯახი გულ შემატკივრობ, ჩემი მეუღლე, ჩემი ბავშვები, ჩემი შვილი ფეხბურთზე დადის და მისთვის ახლა წელს განსაკუთრებული იყო, რომ აი ეს პირველი წელი, როცა განსაკუთრებულად ფიქრობს ფეხბურთზე და თვითონაც იცის წესები და ასე შემდეგ და ის იყო ჩვენი კომენტატორი, ის გვაცნობიერებდა. მე განსაკუთრებით მისთვის აი ამ დიდი წარმატებით შესვლა ამ პროცესში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. შვენიერი. და ბედნიერად დამახსოვრდება ეს წელი ვიცი. ისევე როგორც მე დამახსოვრდება ეს უნიკალური შანსი, რომ მომეცა რომ ანა ნაცრისულის შოუში. მიგეღოთ მონაწილეობა. ჩემი საყვარელი შოუა, ფოტოშოპის ანა ნაცრისული. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დღეს მე ამით გემშვიდობებით, შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. ჩვენი სტუმარი იყო არაჩვეულებრივი ილო ბეროშვილი. მადლობა. I love you.